როგორ იტყვია, ყოველაფერი შესავლით იწყება და მეც შესავლი დაიწყებ და ძალიან საინტერესოა შევთვის ეს პროცესი. უკიდურესად საინტერესო აა სულ სხვა თვაზაზრitzt გადა ბიუჯეტის ა ბიუჯეტზე ახლა გადავალ და რიშსახებს შევუბრობ ჩვენ. ოდესაც ტელესკოლას ვიწყებდით აა თინანტი ბერძენიშვილი რუსო მანჯგალაძე თამარ ციციშვილი და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი ტელესკოლაში როიყვნდა და მათ შორის მეც თქვენ თქვენი მონა მორჩილი მე წარმოვიდგენდი ნამდვილად რომ ერთ დღეს ა თანაშვილი დაგვეთრლებოდა ტელესკოლის Dachurva და ტელესკოლას ესე თი გულ შემატკივრობა თუ ეყოლებოდა ა მე დავიტოვ ფუფლებას რომ ეს ფარისეულობა მეგონოს ბორდისეურისგანაც საჟურნალდოების იმ წევრებისგანაც, რომლებიც ამაზე მეც და ტელევიზიის წარმომადგენლებსაც ამ დღეებში ლანძღავდნენ. ეს ჩემი კონსტიტუციური უფლება არის. თუმცა ჩვენ ჰომო საპიენსები ვარ და არ შეიძლება თქვენ ამას ვერ ხდებოდოთ. მე ხალხი კიდევ ერთხელ მინდა რომ ყველას მაქსიმალურად უთხრა მადლობა იმ თანამშრომლებს, რომლებიც ესე მოშორდნენ. ეხლა უშუალოდ დღეს ჩვენ რატობაც ვართ აქ. ქეო ბატონო ბატონებო, დღესაც იქ იმითო არავართრო ბიუჯეტი დღესაც მოვაჩინეთ. მე პაპატკეთ ვარ და დღეს მე მგონი რა ასნარა თეს ჩვენ გვერდზე უვლით ამ საგის ახლოს და მიდიოთ. ბატონო, დაჟე მახსენა სიტყვა სპეკულაცია. ჩვენ დღეს იმითო ვართ აქ რომ თითქმის ერთი კვირა თuartვდები, მიმდინარეობს სპეკულაცია. გדעთ პოლიტიკური და არქვით გნებავთ მიზნობრივი გნობავთ შარვალ ჭახთილი, გნობავ შარვალ ამოცმული. რაღაც ერის სპეკულაცია, სადაც ყველა საკ თავთავისი მიზნებია. ეს ფაქტია, და ახლა გეტყვით, რითი დაიწყოს ყველაფერი? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ნეს შეთხოვეთ არ დავშვი ის შეკითხვა, რომელიც რიტორიკულად ჩათვალეთ. სწორად და შuintად თავისი პრობლემებით შემოიტანა მენეჯმენტთან ბიუჯეტი ბორტზე. რომელიც ყველა წერובה და არწონებულური ვარ წაიკითხა და თავისი უნარებისა და შესაძლებლობისაც სხვადასხვანაირად არის ბიუჯეტი არ არის მარტივი დოკუმენტი ისე წაიკითხა და ისე გაიქო და უცებ ეხლა მე ორი პერიოდი დაინახოთ ერთ ფრენჩისკან. მაშინ ადამიანები ვერავინ ვერ მიხდენ, მათ შორის ბორდის წევრები რა ხდებოდა. მაგრამ აი მე მეუცხებ და ყოლა უნდა სათავეთ უნდა ახსნა თვითონ ბედერტოს და უნდა გითხრათ. კიდევ გვიLAT არაფერი არ უნდა ახსნა მენეჯმენტის ეს მისი მომავალეობა არისო და რა თქო. ეს მისი მომავალეობა არისო მე მინდა ბორდის წევრებს უთხრა და გასაკუთრებით ბატონ ბონდოს, ესე ვიტყოდი, ბატონ ბონდოს ვიცი რა არეწინება. საქმე ის გახლოთ მეგობრებო რომ აカムდეაც საზოგადოებ მოუწებელი არსებობს ბიუჯეტი 3 მილიონი ლარად საბჭო ამტკიცებდა პარლამენტისგან კანონით განსაზღვრული პარლამენტის მიერ განსაზღვრული კანონით განსაზღვრული თანხას რომელიც მოდიოდა ყველას გასეუტახლობდა ამის მიზნობრივ განაწილებაში ერთახლებებოდა ან არ ერთახლებებოდა მენეჯმენტს مين გვთით? თქვით მიგვთით მაგრამ ეს უნდა გადაიძლებ აი ეს 24 წლის ბიუჯეტი იყო პირველად აღმოჩნდა, შესაძლოა სრულიად მოულოდნელად რამოდენიმე დღეში უნდა დაემტკიცებინა ახალი რეალობა. ეს თქო რამდენჯერმე ახსენა. ეს რომელიმე ბორდისტერმა ვერ გაიგო, ეს მისი ურაოდო პრობლემა კი არა, ეს მისი ძიმე პრობლემაა და ეს მან და შესაძაბმის გადაწყვეტილმეღო, ის სამოვლოთაც ვერ მიიღებს სწორ გადაწყვეტს, ეს ჩემი პირადიაზრია. თუ ამ პროცესი ვერ პროცესში ვერ გაერკვა და თואრი და თავი ეს საлке საკითხია მე მაინც უშვებ რომ აარი და რომ ვიჩა ორი ორი ცუდი ვარიანტიდან აარი და უფრო ჯობია იმიტომ რომ შეუძლებელია და უშორო ამას ვერ ხდებოდეს ადამიანები რომ ეს ორი სხვადასხვა პროცესია ანუ ეს სიტუაცია კერეყო ჩვენ ეს ბიუჯეტი უნდა მიგვეღო თუ არა ყველა საუბრობთ ეს ბიუჯეტი აუცილებლად უნდა მიგვეღო იმიტომ რომ გაეგზელები და მენეჯმენტის თავის საკიანობა და ის გადაწყვეტილებ მიიღო, რა თქმა უნდა მიიღო, რომელსაც ეს წინასწარ ვერ მიიღებდა, ეს მთა კარგად გითხრა. ან არ უნდა მიიღო და მე მაგალითად არ ვიცი და კონსულტაციაც გავიარე. ნუ არ ვიცი, ალბათ ფინდაშლა უნდა გამოიცხალები და მაშინ საბერო საბჭოს ისე პარლამენტს ვა თქვა რომ 91-ის მაგივრად ამ ციფროს დააუბრუნები, იქნებ 85. ახლა აქ რა უნდა გაიგეთებინა და შეიძლება მიგვეცად დახმობა data management-ის გაიგზელები და საქტენობა. ეს აკადემიისგან ეს იმად საყურადღებო თვიცაოს რომ იქ რაღაცაობა წარგვიდგა მას რა უნდა წარგვიდგა ჩვენ არ დაგვაიწყდეს რომ დირექტორი არის ჩვენს მი დაკირაული ადამიანი აი უხეშად რომ წარმოილგინოთ ხელოსანია რომელიცა ჩვენ ვაძლევთ სა ремонтო სამუშოებს და მასალებს და უცებ ჩვენ ვთქვით რომ არჩპალერია რაღაც საღებავი და შენ ახლა გაგეთა ჩვენ უცებ დაუძეთ და ვეკითხებით ამას რატო კიდე კოსმოსური რაკეტა რაღაცა გაგაკეთე აქ შეიძლება შეიცვალა შეიძლება როგორც პარლამენტმა ჩათवला საჭიროდ და მე უყურებ რას აკურველია უკეთესი ფორმები შეიძლებაოდა უფრო სწრაფად შეიძლებაოდა მაგრამ პარლამენტმა მიიგო ის რაც მე იყო და თქვათ რომ ამაში იყო კონსენსუსი უმრავლესობა და უცირესობა შორს მაგრამ მე ისევ დაუბრუნდები ამ შეკითხვას ყოველას გასაგებად როგორც და წარმოადგენდეს რომ 3-ეულს საბჭო ამ არჩევანის წინა შეიძლება ან უნდა მიიღო ეს ბიუჯეტი ან არ უნდა მიიღო სუყუნგვარი პირობის garaşe. თუმცა მენეჯმენტოა იმუშავა. აგერ არის ის ბიუჯეტი, არც ამარტას, სულ არც არ შეუწერა და იმ ბიუჯეტის საკითხო, ვისაც შეუძលია, ის ყველაფერი ნათელია. და ცხადია, რომ ეს გადაცემები შეიძლება შეეხებოდა. სხვა რამეს უბრალოდ შეიძლება შეეხებოდა. ძალკე საუბარი რაც არის და ვინესთან უნაყოფილიყო და რაღაცა. მე იმით აღგიბელო, მე ვისაც სურვილი ქონდა ილადა ყველას ვესაუბრებოდი. გასწორებთ მე თქვენ, ნამდვილად მე დეტალურად რა შემეზღუჭ შემოსესია ზუსტად გითხარით და ნუ მე რა ინფორმაცია შეგოთ და თქვენი მომენტისა თუ თიანაც საკვისკურში იყავით. ასე რომ მაგრამ ჩვენ დღეს ამიტომ არავართ. ეს ყველამ ვიცოდით. არაფერი შემო სატანი არ ხოდა მე მეგობრებს ვესაუბრებოდი. არაფერი მეტი შემო სატანი არ იყო. აბსოლუტურად მეტი. ჩვენ მაგით რა არავართ? ჩვენ მაგით რა არავართ? იმ ახ ჩვენ ხარაბისთვის ვარ მეგობრო და ხა გეტყვით თავას. იმიტომ რომ ის პროცესი რომელიც ირაბდულია შე მე ესე ტრაგიკულად არ შევაფასები ეს არის ძიმე პროცესი მაგრამ რა ფე ტრაგიკული პროცესი ამაში არ არის ნამდვილად სამოშო პროცესია და ნებისმიერ ტელევიზიაში ხდება რაღაცabs გავში გადაადგილებები და ამ ხალხმა რომელმაც ეს გააკეთა ეს გააკეთა ამ ხალხმა უბრალოდ სათავეში რაღაცაში მე საუბრული ხო ტელესკოპსთან და თუ ესე მოივითო მოწონთ ეს გადაცევები უდა დაუშვათ რომ ეს ხალხი ახლაც გააკეთებს უკეთეს ეს ხო 2.24ა ხომ სულ ერთნათელია რომ ესეთი სიტუაცია იქნება. ამიტომაც ამ ხალხის დამონათება. მაგრამ იცოდეთ ჩვენ ხო ამიტომ არ შევუბრობ დღეს. აბა სიმართლეს თქვათ და მე ხვენ ასაც გეტყვით, ჩვენ საუბრობთ ეიტანო რომ ადამიანებმა და ჩამოგითვით ვიც. გვარსახელით არა. ძალკეულმა პარლამენტარებმა ძალკეულმა არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებმა ზოგმა ბორდის წევრმა და კიდევ ძალკეულმა ადამიანებმა გადაწყიტეს რომ იქნება ეხლა ეს არის დრო რომ მე რაღაცა სპეკულაციები დაიწყო და რაღაცა, ნუ მაგის ვერ დავიწყებ, ჩემთვის რაღაცა გამოვადგენო აქედან, ა დისკრედიტაცია მოვახდინო. და გეტყვით ახლა როგორ დაצილდება კონკრეტულად. ტიტულზე ამოიცნოთ ტიტულს სახელთა გვარს. პირველი არის რომ დაიწყოთ ეთთი რომ პოლიტიკური ნიშნითი ხურება გადაცებები. ა ბახალგაზრდები ხარწეს, აბა ესეთი არის, ჯავშსადი პოტიონკილის извините, данис, хо? бичэбо борში матлебия. эсари классикури революция როგორ გადაიწყო, რომ ეცოდით. პირველი უნდა თქვა, ისე ეცოდეთ ისტორიაში борში матлеბი არის. რო დაიწყო, მე უბედურება და მე რაცხუუზია ხალხს ეს, მაგრამ ეს უნდა იყოს. бичэбо борში, ай და იხურება горгиладзе. მე წალიე ყურადღებით ვადევნებდი ამ კომენტარებს და თლიანთან პროცესს. ამიტომ მე ვიცოდი, ყველაფერი ვიცოდი, იმიტომ კი არ ვიცოდი, რამე საიდუმლო ინფორმაცია მქონდა. რააც მინდოდა ვიცოდი და მესმული პასუხებს გეგონები და საზოგადოებას შეtildeol bordis წერჭ რაც უნდა და ყველა ინფორმაცია ზუსტადებიდან იცოდა შეიძლება ვიღაცას არ უნდა და არ აწochondა რომ რაღაცა ცოდნა არ ქონოდა არის ხოლმე ეს და ამ მიმონტისტას ვიყავ აი ამ ადგილას ვართ და მმ დაიწესე რომ მე მე თანდა რაღმოშთო ეს არგუმენტებს ვერ უძლებდა იმიტომ რომ ზოგიერთი უқуრებდა ზოგიერთი ზოგიერთ შეიძლება დანახიც არ ქონდა ზოგიეს მოწონდა კი ბატონო ეს გადაწება იყო მე რამუშტავო. ხათ დღესაც გამოვჩდა აბსოლუტურად რომ პოლიტიკური მიზანშეწონილობი დახურვაზე არის აბსურდი ფილატრო თქო. აი დღესაც თქვენს თქოს თუმცა ტელევიზიის ხელძღვანელობა თქვენ დააკვირდით 1100 ადამიანია და ესე იოლად და აბსოლუტურად სწორად რა ценაზე მოადგება ნებისმიერ სხვა ადამიანს ტელევიზიის ხელძღვანელობა ესე ვერ ისაუბრებს. ესე იოლად ვერ ისაუბრებს რაღაც გადაცებებში ის მოყვწოს არ მოყვწოს მე რო კაცმა ვკითხო 3€ სამწო 3€-ით უნდა გქონდეს ის ეთიკა. მართალია 3€-ს სამჭო, ჩემთან გავუგებრად, სრულიად უარი თქვა ეთიკის მიღებაზე, ეთიკის კოდექსის მიდებაზე და მხოლოდ თანამშრომლებზე ვწელდება რომ ვიცოდეთ. ეს საუბრად როვიფიქროთ, მაგრამ არაკოს და რაღაცა შინა კარფერი არ აგვაქვს და არ აგვაქვს. და შინა გადი ეთიკა მაიცუნა იყოს, ნახეთ, ეს გადაცემა ამას ვერ დაიჭებს 3€-ს სამჭო. შემდეგ აგუშთა რომ აგუშთა რომ სხვა გადაწყვეტილებებია, მაგრამ აკამდე ელიეს ამბავი ძალიან კარგად უყურებდი აგორდა. და როცა მეკითხები მდობა თუ რა არის საჭირო სწორედ ამ წაქეზების აღმოშენებული წამოვიდა ბოროტე. ხარ შეყვარებული თქო მიაღვარი წილის წამების და რაც ახლა არის გავრცელებული ბულინგი და ბულინგი არის წამბვა და ადამიანის ჩახოლვა. აი ბულინგი იყო. ბულინგი იყო რაც ხელა ჩახოლვა როცი და ჩახოლა ჩაწოდება და ეგენი ახარე და ტრაგედია. და ამ დროს ვორდის წევრი თითოეულ სიტყვას ასმაგებდნენ შტოლობა აქვს. იმიტომ რომ ისინი უფრო ჯერად და როცა ბულინგი ერთ ამას 105 წალს საერთოდ ვერ იცოდეთ. ეს კიდე უფრო ისე, ამიტომაც დაიწყო ის რა. შემდეგ პროცესი დაიწყო რომ ვიღაცა ძალიან მოწონს ხופლა, მაგრამ პროცესი მიდის ბულინგის ფორმით. ეს ის керედულ. მე რე ვიღაცას აგუშდა. ბოლოს გამუშდა რომ ტელესკოპი არის. მე აღარ გეტყვი სხვაგანაც ამაზეც კი. ესე იგი, კურიოზული მე მეგობრებისთვის ხალკები თქვი რა კურიოზობამდე არის მისული ეს ამბავი. ეხლა მოიცადა ამით არ დამთავრდება ჩემო ბატონო ამით არ მორჩეს ამა ეს ხო წავიდა სამბავით და რაც ვთქვია აგორდა და ამ წუწში გარეთაც აი თედა რასაშინელება ხდება პოლიტიკური ნიშნით ხურა ეს გეტყვით ერთი რამე საფiphatო ტენდენციას და ბურჟუაზები უნდა იცოდეთ და ყველა თანამშრომელებსიც იცოდეს ეს არ თქდება ეს სპეკულაცია იმ თულე რაღაცა თანამშრომელს შეიძლება გაუჩნდეს ძუნება რომ თუმე რაღაცა დაირათ რაღაცა ეს მოხდა მე ყოველთვის შევაფარებ თავს ამას რომ მე პოლიტიკური ნიშნით ხურავენ ვიწ სტაბურდა თვა გადაიკავა სწორი პოზიცია მერეოვნებითო შეიძლება გარკვეულწილად ჩვენ მივიღოთ და კომპლექსება რაც ახლა მივდინარიオब्स ერთ-ერთი ბიუჯანია მენეჯმენტის და კომპლექსება რომ ადამიანმა გადაწყვეტილებ მიიღოს მე მაგალითად გგონია თუ რამე გამოცდილება მაქვს კანონის აღმსრულებელი მენეჯმენტმა მიიღო უზუსტესი გადაწყვეტილებები ურთულესი გადაწყვეტილებები და მე პირადად აი დაგდობდები ძალიან გამიჭირდებოდა მსგავსი გადაწყვეტილვის ღება იმიტომ კი არა მარტო ემოციური თვალსაც არა აი იმიტომ ძალიან ზუსტად იყო там შეიანად კანონის შარჩოებში მე შე შემთხვევაში აპატიეთ გიდან ომაპატიოთ ხშირად ვერც ვიგებდი ჩემი გამოცდილება გამომდინარე რას იტყობდა ზოგი ბორდიამის ზედა ბოლონდე არის მოაზრებული არქონა აი დღესაც ჩვენ რა გულ laparაკოთ ჩვენ ხო სიმართლეს ისო გეუნებით არ მეყოს ვიგები ჩვენ ხო პოლიტიკური ნიშნით ხავთ შეკრებილები და დღეს თავურნალდებათ მოვისვიდეთო ტელესკოლობა შეარწერია ტელესკოლასაც გიპასუხებთ ვისაც საინტერესოა როცა ტელესკოლა შეიძლება ორ კვირაში როგორც ითქვა შეხთა კონკრეტული საჭიროებითაც შემდეგ გავმითარდა და შემდეგ იყო ფიქრი რომ ეს როგორ განვითარებულიყო ამ განვითარებას ფიქრობდა ხალხი უნდა და ფული სხვა شويه შეიძლება შეხوادები მქონდა უნიკალური თქვეს მაგრამ ძალიან დიდი ფული უნდა და ამაზეও ფიქრობთ აი როცა ის ჩაიწერა აიერიდან კიდე ჩაიწერა ისა ის ჩაიწერა ამაზე იყო ლაპარაკი რომ ის დაბთავდება არჩენობა დაბთავდება და ეს ბიუჯეტი დარჩება როდესაც ეს შეიცვალა და პარლამენტმა თქვენ ისევ გეოვნებით კანონის პარლამებში ხა და ვიღაცა შეუულია بوتსია გამოხატოს პარლამენტს მიიღო ის რაც მიიღო. ჩათვალოთ ჩヴァン ჩათოლა რო ეს მორჩა ეს განვითარება აღარ იქნება იმიტომ რომ სრულიად ნატალია ეს თქვენ მე ვაღალეთ მანქანაც ახავს არ უღურვდი ეს სამწლიანი ბიუჯეტია აი ხლა გოგო სამწლიანი ბიუჯეტი აჰა კიდა ისეთქო კიდეში აი სამწლიანი ბიუჯეტია ნატალია რო ამ სამწლიან ბიუჯეტში ტელესკოპის ადგილი არა აמן რომ წარმოგიდგინოს, არ წარმოგიდგინოს ესე. ეს გრავიტაციის კანონია ბატონო ზაზაც, ბატონო. გრავიტაციის კანონია. და მე საერთოდ მოინდომ ადამიანმა ხერჩი ვერიფრე. მე რა ჩამოვარდები. გაჩნე კიდე საიდან ჩამოვარდები, ძალიან მაღლა არ უნდა ხვიდე. ახლა танხებსზე გითხრათ და კიდევ დაინახავთ, რო ტყუილია. აგოდით ყველა ადამიანს ახამდე თქვენ იცნობთ. ვინც არის. პარლამენტის წევრები ისევ გეუნებით, არასამთავრობო ორგანიზაციები, განოცემები და ბორდის წევრებიც. როგორ მანიპულირებენ თანხებით. იკsrcset? აბა თუაც ვიმე გამისტოროს ეს თანხა თუ არ არის. აი მაშინ, ოდესაც საზოგადოებრივი აუწებლის ბიუჯეტი ასეთია დავეწყოთ ესეთ. ოდესაც 110 მილიონიან საზოგადოებრივი აუწებლის ბიუჯეტი. ეს წერია გუშინაც. და ამაში შექმნაში რა წერია? მუნაცილებდა გონივრული ეჭვamak ბორდის წევრიან წევრები ამ ინფორმაციის მიწოდებაში. და მე ვწელდება ეს ამბავი რომ ბიუჯეტი 110 მილიონია 110 მილიონია და ესეთია 110 მილიონი არ არის ბიუჯეტი და ეს ბორდის ინფორმაცი მე მომაიწოდეს ვინც აკვცელებს დანარჩენი ხა რო გითხრათ მე პირადად შემითქასაც გეტყვით 100 ხა მონაჯი შარვალ ჩავხადე და ესეთი სიტუაცია რა სიტყვია ვისაც მაგათი ჯერა იმან მეიწეposX შუბზე და იბანის პროდი მანიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი აი შე მომეთქმევად ლაპარადე რომ მაშინ როდესაც თუ იქნება არ მოგისმენია თქვენ მე მითხრა ასე და პირდისტევრებიდანაც და სხვადასხვა ტელევიზიებიდან და ასე შემდეგ მაშინ როცა ბორდის ბიუჯეტი არ შემცირდება ხომ მე გეკითხებით მე და აუდიტორიკულად კი არ დაუსვეთ კითხვა ეს იყოსoret რომ გითხარით სიმცირფე შეიძლება თქო შეიძლება რომ 3 ევროსაცო სერიოზულად შეხდოთ მე საუბრობთ რა ნარატივებზე და ბიუჯეტის გამარტებაზე როდესაც შემოვიდა ბიუჯეტი შემოვიდა ბიუჯეტი არ სახში გაქვთ ახლა ხომ და ჟურნალი ხომ არ არის გაქვთ რომელიც განეხილა, რომელიც უ ただ დაგვეხილა, რომელიც იყო 91 მილიონი. ხომ ესე იყო, რამე ხوارი ჩლება. მე რე შემოვიდა ბიუჯეტი, რომელიც იყო 85 მილიონი და ჩვენ დღეს კითხოს, რატო არ გვითხარიო, რომ ესეთ რამე ხდებოდა, რატო არ გაგებარტავდებოდა, რატო ისე გეულნებით? ამას ვერ გაგიმართავდნენ, იმიტომ, ჯე შევდა მიგეღო ეს ბიუჯეტი. მას უმეთქვა, პირიქით. და მან არ თქვა ესა. ეს რიტორიკულად თუნდაა, პატივცემულო პარლამენტის წევრებო. თქვენ ხო, ესა 3 ევროს საფჯო შევრებო. თქვენ არა ხართ ეს 91 მილიონი რო შემოგიდათ, ატო არ ატკისებთ ამას. აი ამაზეა საუბარი. ეხლა მე ასეთ ხარდაჭერას ველოდე, ისეთ ხარდაჭერას ველოდე, ასეთ ხარდაჭერას ველოდე, უდა გითხათ რომ. დედაც ვიგზენი, მეაცაც გეტყვით. ყველა ეს უყურებდა და ზოგი ესე უყურებდა. ერთი წელი მქონდა მე პარლამენტში რობეულდა და მეორე მომე წელი კომიტეტებში ასე ვთქვა მოვიარე. ა, შეიძლება ფიქსირდებოდა და თქვენს პოგისფენია თქვენი კოლეგები და მეგობრებიცგან რომ ეს არ ხი საერთოდ დასახურია. კონკრეტული ადამიანები და სახეებად ხს უხსეს მე. კარგი მახსოვროთ. და ამას ამტკიცებდა. თوارადა შემცირებაზე. ასეთ რაღაცას ვფიქრობდი მე არ ველოდი რომ ესე უცხო იქნებოდა შემოიტანდნენ და ეს მ დადგებოდი თორე. ამას ყველა აფიქსირებდა. სწორედ ეს ადამიანები რომლებიც ამ ამბავს წეხდნენ. გوارები და სახელებიც არის ამ ადამიანებით. აი ეს გადაცემები არ მომწოს. აი ეს უნდა დაიხუროს. ეს არ მომწოს, ის არ მომწოს, მეგობრებო. ძალიან გულწელაჭი რაღაცაა, რომ შეიძლება ის მომწოთ არ. კიდევ სამომავლოდ გთხოვთ, ეს არ არის ჩვენი საქმე, ამიტომ კი არა. ძალക്കെ რაღაცა მანქანაში ერთობაა, გითხარ. არ შეიძლება სამეო დიდი პატევისები და 3 ევროს საფრჩოსები ამას ლაპარაკობ. ეს არის ზეწოლა მე დირექტორი ვიყავია გოგა დირექტორდეს ეს არის ზეწოლა ეს არის შიგნით დაპილისფრიების გაღويვა და ასე შემდეგ. გასაგებია რომ არ მოკცოს, გასაგებია რომ ესო დირექტორი იყოს სხვანაირად გაკეთდება და ისო დირექტორი იყოს სხვანაირად გაკეთდება, მაგრამ აი ეს მოწმობულობა რაც არის. ხო ეს არის. და ხდება. ეხლა ბოლოს. ვარ მ არის ეს მოწმობულობა რაც არის ეს მოწმობულობა. რომ არ იყოს ის ფითარება 3 ევროს საფჯოში რომელიც მე ეს ვაფასებ. მე მაქვს უთება და ესე გონია და თითქოს უფრო წმუნდები ხოლმე. რომ ჩვენ გვქონდეს რაღაცა დაღებული მოსაზრებები, რომ შესაძაც უნდა გიდა თუ არა ითქვას. მთელი ეს მაგალითად, კითხებ მათ. მე ვერ დამარწმუნე ამ სიტვის უკავით, რომ სიამლეში ჩვენ არ ვისაუბრეთ თავარს ისე გეოვნებით, ეს პოლიტიკური იყო. ეხლა მაგით არავითარი პოლიტიკური ამბავი არ იყო. და თუ თქვენ მეკითხებით, დობა უნდა დამგარიყო თوارა, დიახ, და მე ამით ვეუბნები, როცა დობას უცხადებ დირექტორს. ამ პროცედურით, დიახ, არავითარი პოლიტიკური არ ყოფილა. ეს იყო პროცესი გამომდინარე იმ ახალი მოწმულობიდან და ძალიან დიდი მედი მაქრო, ის ადამიანები რომლებიც ამ გადასებებს გვქნიდენ და ამას მობილურად უზღობოდენ, ისევ თინა-თინეს ხელვგანელობით ამას გააგზლებენ და იმ ადამიანებს კიდევ უთხრათ, რომ ვისაც გული დაწყდათ რაღაც გადაცემებს გულწფელად და ჩვენ ერთი გულწფელად როცა გვაქვს ერთი დიდი საფთხე სოციალური ქსელების არასორად გამოყენება რომელიც შესაძია ადამიანით ა როგორ იყო იცით და იცით თქვენ აკითხოთ სახარებაში რომ როგორ ვიზის ეტყობა ეს ჩვენ მაინც მოდგმა ვართ რომ ჩახოლვა გვინდება ხოლმე ადამიანის და Facebookი ძალიან გაიეолდა ეს საფთხე ძალიან გაიეолდა ვინ მონაიკითხოს აი გულში რადღე მე piracy-ს გეუნებით რომ მე ამას გაგვიჩოლივარ და ჩემი იმდენად ღმა არის ჩემი უპატევლობა ამ ადამიანების მიმართაც ეს საიტების მიმართ რომელიც ამას აવწელებს სიბინძures რაც გუშინ იყოアドレス და დინამათი ვინც მიაცოდეს ბურდი იქნება თუ სხვა მათ მიმართ რომ ჩემზე ეს არ მოქმედდეს მაგას არიშავს რა ადამიანებზე მოქმედებს ამიტომ ეს მდგენელი უნდა გავიაზროთ ხოლმე და აი ეს არის ჩემ მოსაზრება ასე რომ მე მგონი დღეს იყო ერთი რამე დინამა ვისაც ეს საინტერესო და ამომწურავი წადია ჩემთვისაც კი რომელიცა თვითონს ამ პროცესში იყო ამომწურავად ზარგდინა თუმ მე ერთი შეკითხვაც არა მაქვს და დარწმუნებული ვარ რომ ეს გუნდი ძალიან კარგად და ხოჭაღად გარტმევს თავს და კიდე ბევრ საინტერესო გადაცემას გააკეთებს